აბა დღეს რო ჩემი დაბადების დღეა, ვირას ჩუქნით? ძალიან დიდი მადლობა საღოლ. ნუ რას გთხოვ ეხლა რა უნდა გაჩუქო ვერ გავიგე. ნუ სიცოცხლე რო გაჩუქე ეგ არ გეყო? ეგრე მე ხო გაჩუქე გუშინ წინ ჩემი კალამი. აი ეგ 80 თრიანი კალამი აიღე და უკან გაიკეთე. ომარიკო სტუმრები რომ მოვლენ, ქვემოთ უნდა ჩამეგზავნო ლობიან ხაჭაპური ამოსატანი იქიდან, საწყობიდან. ვინ სტუმრები მოდიან, ვინ დამიპატიჟე? არავინ კაცო ისეთი. ომარიკო გააღე მიდი ერთი ეგ კარები რა. აბა გილოცავთ, გია ამ ოჯახში მოვიდი, მოკეიფეები, გილოცავთ, მობრძანდით, მობრძანდით. ბედნიერი, ჯანმრთელი, რომ აი რაც საუკეთესო მომავალი მინდა, რომ ესე ჩემ შვილს მადლობა, მადლობა ძალიან დიდი, გაიხადეთ. ამ ჭიქით ანასტასიას გაუმარჯოს. კარგად იყავი ჩემო ლამაზო გოგო. სულ აი კარგი და წარმატებული ამბები გამეგოს შენგან. გაგიმარჯოს. მადლობა, მადლობა. აი ეს ბადრიჯანი ჩამადგმევინეთ მანდ. ოსტრიც ეხლავე მოვა. ხო, მომეცი ეს არ ჩავდგათ. გაიხარეთ გოგოებო ჩემი შვილის დღეგრძელობისთვის. შვილი ეხა რამხელა ბედნიერებაა, მე მგონი ჩემგან არ გესწავლებათ და ჩემი შვილის თამადობით კიდე ყველა თქვენგანი შვილებს დაგილოცავთ. აბა ეს ცხელი ოსტრიც ჩადგით მანდ? რას გადმოგაწვენ შენ გააკეთე ეს? ხო თეკლა. გოგო რომელზე გავდივართ დღეს ჩვენ? გოგო ვერ გამოვალ დღეს. რა ვერ გამოხვალ გოგო რას აკეთებ? რას და ფაქტობრივად მუშაობ. ხო სტუმრები გყავს სახლში? ხო დედაჩემის და ქალებს ვემსახურები რა. აუ რომ მოიწყდი დარეკე რა. კაი ამ ცედე მეორე მაგიდიდან მეძახიან. გემრიელია ხო? დღეს ჩემი დაბადების დღეა. ვინ გახდა სრულწლოვანი? შენ გახდი შენ, მაგრამ რად გინდა ჭკუა მაინც არ მოგემატა და. და ვისთან უნდა მოვიდნენ დღეს გოგოები სტუმრად? შენთან მოდიან, შენთან. და ჭურჭელს ვინ გარეცხავს? ეგ არის ჩამაშხამა ყველაფერი უკვე. და ტორტი ვინ უნდა ჭამოს? ინგა ეს ბავში მომაცირე დღეს. აი მოვიდნენ გოგოები. ანასტასია გილოცავთ ბებერა. ვა, მადარტის ტორტი გაჩეთეთ. დაიცა ჩავიფიქრო. ეგ არის. ანასტასია ისეთი სუნა მოგიყიდეთ, რომ შეიძლება ჭკუიდან შეიშალო. უი, სუნამოს მე წავიღებ. შენ ოთახში, ანასტასია. ეს სანთელი ვინ მოიფიქრა ვაფშე? არა ეს ტორტი იმენა საუკეთესოა. აბა შარშან რა იყო გამხმარი ტორტი უგემური. დედაჩემის მაღაზიიდან იყო ეგ. კაი გოგოებო ვერთობით. აუ თიკო რომელი სიმღერა ჩართო იცი? He's a smooth operator ეგ. კაით ხალხო რა დროს სიმღერაა გავჭრათ რა მადარტის ტორტი. კაი მოდით სულ ყველა. თიკო სადაბადების დღე უჩართე? კაია. ტორტი სად არის? მე არ შემიჭამია. დღეს არის ჩემი დაბადების დღე და კლასელი გოგოები უნდა დამადგნენ სახლში. კი ბატონო, მოვიდნენ. მე მიყვარს კაცო სტუმრები. ოღონდ ის ვარდის ლიქიორი არ გამოიტანო იცოდე. ანასტასია, მოვედით, გილოცავ, ესე ჩუქარი მერე გახსენი, ხო გვიან? აუ, ანასტასია, ის ტორტი კი ვიყიდეთ, მაგრამ მაღაზიაში შეგვხვდა თეკლა გურგენიძე და აგვეკიდა. აგერ მოდის. ჩემი ბრალი არ არის მართლა გეუბნები. ანასტასია გილოცავ, საჩუქარი ვერ მოგიტანე, მაგრამ ტორტის წარწერა მე მოვიფიქრე. ნახე. გესლიკლავს. ძალიან მაგარია. გოგოებო, მობრძანდით სუფრასთან უკვე რა. ვაიმე, ეს ვარდის ლიქიორი ვინ გამოიტანა, კაცო? აუ, ძალიან მაგარი ოლივიეა ინგა დეიდა. თქვენ გააკეთეთ, ხო? არა, ანასტასიამ გააკეთა რა. შენ გაგიმარჯოს ამ ჭიქით ტას. აუ, რა გრადუსიანია? აუ, ლანა, გამოიტანე რა მიდი ტორტი ჩააქროს ბარემ. ტორტს ვაქრობთ. ოღონდ სურვილი ჩაიფიქრე იცოდე. ჩავიფიქრე. აუ, მე მგონი ალერგია მომცა ამ სასმელმა. ვეღარ ვსუნთქავ. რა? ვაიმე ჩემი ვარდის ლიქიორი. აუ, თეკლა იგუდება, ვინმეს დაურეკეთ. როგორ მალე ხდება სურვილები. დღეს ჩემი დაბადების დღეა. 9 წლის გავხდი. მე 23-ის. ხო და ვაიმე, ის ხუთლარიანი სანთელი თუ არ იყო ეხლა ომარიკომ ხო უნდა შემომაკვდეს ხელზე. დღეს ომარიკო ერთი წლის გახდა. თვითონ ბავშვი კი არა, ჩვენი ვიდეოები. ღმერთო, ასე მგონია რომ ჩემ ხელში გაიზარდა მეთქი, ეგეთი გრძნობა მაქვს. არა და მართლა ჩემ ხელში არის გაზრდილი. ღვანკიჩი ჩვენთანა სოფელში. მე ცოტა გვიან შემოგიერთდით. სამაგეროთ მე ვარ უკვე აქ, დიდი ხანია. ხო და იმას ვამბობდი, რომ ეს ერთი წელი ისე მალე გავიდა, ვერაფერი ვერ გავიგე. დამონა, როგორა ხარ გოგო? ვაიმე თედო არის. აქაც მომაგნო. ანასტასიას კლასელები ძალიან ბედნიერები ვართ ამ ყველაფრით. ეს თეკლა გურგენიძეა. უბრალოდ გიფსოკარდონშია ჩასმული ავარიის მერე და ვერ ლაპარაკობს. ომარიკო, შენი კლასის მშობლები სად არიან? ჩვენც აქ ვართ. იმედია რომ არ დაგავიწყდით. <laughs> ლელა. ძალიან სასიხარულოა. ხო და ვიღებთ მოლოცვებს. დღეს ომარიკოს დაბადების დღეა. ჩემი კი არა, ვიდეოების. გამოდი ერთი აქეთ რო ვერ ლაპარაკ. ეს ჩვენთვის ნამდვილად მნიშვნელოვანი დღე არის. ხო. აუ ინგა შენ ხო ჩააბულბულე რა. მე ბევრს ვერაფერს ვერ გეტყვით, უბრალოდ კაი ხო ვერაფერს ვერ გეტყვით, ნერვები მეშლება. მე როგორც კორპუსის თავმჯდომარე მარიხი წეველიძე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ეს ყველაფერი სწორედ ჩვენს კორპუსში ხდება. მე იმას ვიტყოდი, რომ ვაიმე რომელი სათია შიღაკზე ვარ ჩაწერილი. მე იმით ვარ ბედნიერი, რომ დამპალ რუსეთში არ დავრჩე საცხოვრებლად და აქ ჩამოვედი. მე მინდა მივულოცო ამ არაჩვეულებრივ ოჯახს ეს დღეს სასწაული, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც მე თავიდან რო ჩავწეროთ, არ მომწონს. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ 2 წლის განმავლობაში ასე ძალიან შეგვიყვარეთ და გვიყურებთ ყოველ ჯერზე. ომარიკო, მოდი ეხლა ბოლოს შენ. მადლობა.